აღსრულების ბიურომ ქართულ ჯგუფის აქციების იძულებითი მართვის რეჟიმში გადაყვანა მოითხოვა, რაც იმას ნიშნავს, რომ მალე ქართულ ქონებას სახელმწიფოს მიერ დანიშნული მმართველი განკარგავს. ის სარგებლობს მესაკუთრის ყველა უფლებით გარდა კომპანიის აქციათა გასხვისებისა. შეიძლება თუ არა სახელმწიფოს მიერ დანიშნული მმართველის მიერ ქართულ ჯგუფში მენეჯმენტი. ამის უფლება იძულებით მმართველს აქვს, თუმცა ჯერ ისიც არ არის ცნობილი, ვინ ჩაიბარებს ქართულ მართვას. ასევე გაურკვეველია, რა დროს მოანდომებს მმართველი ქართულიდან 75 მილიონის ამოღებას, მხოლოდ დაკისრებული ჯარიმის გასტუმრების შემთხვევაში დაუბრუნდება ქართულს ქონება მის რეალურ მფლობელს. არ შემდგარი აუქციონის შემდეგ ქართულ ჯგუფში სახელმწიფოს მიერ დანიშნულ მმართველს ელოდებიან. ელოდებიან იმასაც, რომ ახალი მმართველი, რომელმაც ჯგუფი იძულებითი მართვის რეჟიმში უნდა გადაიყვანოს, სააქციო საზოგადოებასა და ბანკში მენეჯმენტს სრულად შეცვლის. სასამართლომ უნდა განუსაზღვროს იმ მმართველს მოქმედების არეალიც, რომ არც ერთ საკანონმდებლო აქტი დეტალურად არ, ასე ვთქვათ, არ აქვს გაწერილი, არც ერთ საკანონმდებლო აქტში არ არის დეტალურად გაწერილი, რა უნდა აკეთოს და რა უფლებები აქვს ამ მმართველს. კონტროლის პალატამ ცუცა და უარეს შორის პირველი აირჩია. ასე მიიჩნევენ სააქციო საზოგადოების აქციონერები. მაშინაც კი თუ სახელმწიფო ქართულ ჯგუფის აქციების მისაკუთრებაზე უარს იტყვის, ისინი ყადაღის მოსახსნელად ჯერ ეროვნულ, შემდეგ კი საერთაშორისო სასამართლოში იდავებენ. საკუთრების უფლების დაკარგვის საფრთხეს არ ქნის. მართვის უფლება მართველს არ ანიჭებს აქციების დაყიდვის, გაჩუქების, დაგირავების უფლება მოსიდებას. მაგრამ ანიჭებს აქციონერთა კრებაზე ხმის უფლებას და 3-4 წლის ბოლოს დივიდენდის მიღების უფლებას, რომელიც უნდა მიმართოს აღსრულების ეროვნული ბიუროს ანგარიშზე. ქართულ ჯგუფში ნათია მოგელაძის უწყებას იმ ეჭვთან დაკავშირებითაც უპასუხეს, რომელიც ბიძინა ივანიშვილისა და მისი მეუღლის ეკატერინე ხვედელიძის ანგარიშებიდან ნოდარ ჯავახიშვილის ანგარიშზე 6 მილიონი ლარის ჩარიცხვას და ამ თანხის კანონის გვერდით ავლით ხარჯვას უკავშირდება. თურმე სწავლობს ამ საკითხს და კი, მაგრამ საზოგადოებისთვის უარ მოეფინა ეს, ისე ვერ ისწავლიდა, შეისწავლოს ბატონო და მიხვდება. არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა ჩემს პირად ანგარიშზე ბატონ ბიძინას ან ქალბატონ ეკას რაიმე მინიმალური მიზერული თანხაც კი ჩაერიცხოს. ეკონომიკის ანალიტიკოსებს უჭირთ იმის პროგნოზირება, თუ რა დროს მოანდომებს იძულებით დანიშნული მმართველი ყადაღის თანხის 77 მილიონი ლარის ამოღებას. ხელისუფლება მოერიდება დიდხანს დარჩენას ქართულში, ქართულს პარალიზებას, რათა კიდევ უფრო მეტი პრობლემები არ შეიქმნას საერთაშორისო ასპარეზზე. ქართულ ჯგუფში იძულებით დანიშნულ მმართველს მას შემდეგ დაელოდებიან, რაც მისი დანიშნვის შესახებ სასამართლოსადმი აღსრულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობას დააკმაყოფილებს.